გადაუდები დასულა გაუძინარე და ჩატარდეს საუბრო საფორმების ჩხრეკა. მისი თანდასწრებით ჩატარდება საფორმების ჩხრეკა. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადების სტადიაზე იქნა აღკვეთილი ტერორისტული აქტის ჩადენის მცდელობა. Კერძოდ, საქართველოს ანტიტერორისტული ცენტრის შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვა ოპერატიული დანაყოფებისა და საქართველოს პროკურატურის მჭიდრო და ეფექტური თანამშრომლობის ფარგლებში გატარებული ოპერატიულ სამძებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დღეს გამთენიისას თბილისში დაკავებული იქნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები მიკაილ კადიევი და რიზვან ომაროვი. Romata droiobiti საცხოვრისიდან ჩხრეკის შედეგად ამოღებული იქნა დიდი ოდენობით ძლიერ მოქმედი ასაფეთქებელი ნივთიერება, სავარაუდოდ პლასტიდი და ელექტროდეტონატორები, აგრეთვე ცეცხლსასროლი იარაღი, საბრძოლო მასალა და პირადობის დამადასტურებელი ყალბი დოკუმენტაცია. Გამოძიების ამ ეტაპზე უტყუარად დადასტურებულია, რომ ინტერპოლის მიერ ძებნილი კადიევი საქართველოს თავს 2011 წლიდან აფარებდა, თუმცა პერიოდულად ტოვებდა ქვეყნის ფარგლებს. Ამჟამად მიმდინარეობს ინტენსიური საგამოძიებო და ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებები ტერორისტული აქტის მომზადებაში მხელებულ პირთა, დანაშაულებრივი კავშირების, ხელჩემწყობებისა და მფარველების გამოვლენისა და გაუნელყოფის მიზნით, როგორც ქვეყნის შიგნით, აგრეთვე საერთაშორისო ანტიტერორისტული თანამშრომლობის ფარგლებში. Ვინაიდან მიკაილ კადიევის მიერ სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე ჩადენილი დანაშაულის თანამონაწილე პირი, დასავლეთ ევროპის ერთ-ერთი ქვეყნის სამართალდამცველების მიერ ჯერ კიდევ 2012 წელს იქნა დაკავებული. Ჩვენ გავაგრძელებთ საზოგადოების პერიოდულად ინფორმირებას გამოძიების შედეგების თაობაზე და გსურს დაგარწმუნოთ. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო გააკეთებს ყველაფერს ტერორიზმის საფრთხისგან საქართველოს მოქალაქეების დაცვის მიზნით.